ახალ წლამდე 90 დღე დარჩა. კი, მხოლოდ 3 თვე. მაგრამ იცოდი, რომ ამ დროში შენ შეგიძლია მიუახლოვდე შენს მიზანს. წონის კლება და ცხოვრების შეცვლის დაწყება სულაც არ მოითხოვს იდეალურ დროს. სწორედ ახლაა სწორი მომენტი. რამდენჯერ გითქვამს, ხვალიდან დავიწყებ, ან ახალი წლიდან. მაშინ დავიწყებ, როცა მეტი დრო მექნება. და რამდენჯერ გადადე? ამ 90 დღეში შენ შეგიძლია მიაღწიო იმ მიზანს, რასაც აქამდე ვერ ან არ მიაღწიე. ყოველ დღე გადადგი პატარა ნაბიჯები და დეკემბერში, როცა სარკეში ჩაიხედავ, სულ სხვა ადამიანი იქნები. ახალ წელს კი დაიწყებ არა იმედებით, არამედ უკვე მიღწეული შედეგებით. ეს 90 დღე საკმარისია იმისთვის, რომ შეამჩნიო სხვაობა: ნაკლები წონა, მეტი ენერგია და უკეთესი ხასიათი. ასე რომ არ დაელოდო 1 იანვარს. დაიწყე ახლა და ახალ წელს შეხვდი იმ სხეულში და იმ ენერგიით, რაზეც უკვე წლებია ოცნებობ. 90 დღე არის შენი შანსი და ის იწყება დღეს. თუ პერსონალური დახმარება გჭირდება, იცი სადაც უნდა მიპოვო.